რადიო იმედის დროით საქართველოში 17 საათი და 17 წუთია. ქალბატონებო და ბატონებო, თხოვთ მიესალმეთ. გია ჯაჯანიძე, რადიო იმედზე. გადაცემათა ციკლის ოქროს 17 გენერალური სპონსორია ღვინის მაღაზია რეზერვი. ღვინის მაღაზია რეზერვი. ჭეშმარიტი ღვინის მარაგი. გადაცემა შეიცავს კომერციულ ინფორმაციას. მოგესალმებით ძვირფასო რადიო მსმენელებო, მე ვარ გია ჯაჯანიძე და ვარ ბედნიერი ვარ, იმიტომ რომ კიდევ ერთი დღე გათენდა, კიდევ პარასკევია და ვარ თქვენთან ერთად. თქვენ ვერ წარმოიდგენთ როგორ მიხარია ყოველი პარასკევი დღე იმისთვის რომ მოვალ სამსახურში და ვარ მობილიზებული, ვარ გახარებული, აღტკინებული, აღტაცებული, აღარ ვიცი როგორი პოზიტიური სიტყვა თქვა და ძალიან მალე მოვა ახალი წელი, როგორ გაიფრინა, საერთაშორისო ერთი რამ და გითხრათ, შემომრჩა ჩვევაში ბავშვობიდან სულ გვეკი და კალენდარი, რომელსაც ფურცლებს ვხევდით ხოლმე და როცა ამ ფურცლებს ვხევდით, მე ვაგროვებდით ხოლმე თუ საინტერესო რაღაც იყო და დღემდე ვყიდულობ ხოლმე მოსახევ კალენდარს და აი ესე უცბად რო გარბის ხოლმე დრო, ვხვდები იმით, რომ აი ეს კალენდარი თხელდება და მოკლედ აი ძალიან პატარა ცოტა დრო დარჩა და შემოაბიჯებს 2019 წელი. მე მინდა ყველას გისურვოთ ბედნიერება, სიხარული, სიყვარული, დოვლათი, ბარაქა და თუ კი რამე თქვენს გულს გაუხარდება, ყველაფერი რომ შეგისრულდეთ. ერთი რამე მინდა გითხრათ, გირჩიოთ მაქსიმალურად ეცადეთ, ისეთი წელი მოდის, მაქსიმალურად ეცადეთ, რომ თქვენი ნეგატივი, გაბრაზება, გულის მოსვლა, აი ესეთი ემოციები მაქსიმალურად რომ შეიკავოთ. ოღონდ ჯერ დაიწყეთ შეკავებით და შემდეგ უკვე ნელ-ნელა მიეჩვევა თქვენი ტვინი, რომ აგრესიაში არ ჩავარდეთ. ძალიან ხშირია ხოლმე, როცა ადამიანი გაბრაზდება, ვიღაცას აგინებს, წყევლის, ლანძღავს, შეურაცხყოფას აყენებს. ერთი რამე იცოდეთ, ეს არსად არ მიდის, არავისთან არ მიდის, მხოლოდ ჩვენ ვიბინძურებთ ჩვენს ორგანიზმს, ჩვენს ველს, ჩვენს მომავალს. და ძალიან ხშირია ხოლმე, როცა ადამიანები ამბობენ, მე რა დავაშავე, რატომ არ გამიმართლა ბევრ ამეში, ამ დროს ეს არ გამართლება მოდის იქიდან, რომ ჩვენ ვიყავით აგრესიულები, ვიღაცა გავამწარეთ, ვიღაცის ჯიბრზე რაღაცა გავაკეთეთ და ამიტომ ხდება ხოლმე, როცა ჩვენ რაღაცები არ გამოგვდის, წარმატება არ აგვაქვს და ასე შემდეგ. ერთი რამე მინდა გითხრათ, არაფრით არ შემიძლია არ ვთქვა, ძალიან თავშეკავებული ვარ, მაქსიმალურად ვცდილობ, რომ არ დავაფიქსირო ჩემი აზრი. უნდა ვთქვა აი ამ საპრეზიდენტო არჩევნებთან დაკავშირებით. გასაგებია ადამიანების პოზიცია, გასაგებია ადამიანების არჩევანი, მაგრამ მე რაც ხდებოდა Facebook-ზე, ეს იყო ყოველად მიუღებელი, ყოველ შემთხვევაში ჩემთვის, რომ ადამიანები ახელებდნენ მეორე ადამიანებს, ანუ წაგებულ ადამიანებს და აქედან გამომდინარე ეს იყო ძალიან ცუდი სანახავი. მართლა ძაღლები ხო არა ვართ, რომ ერთმანეთი გავახელოთ და აი ესე ვებრძოლოთ ერთმანეთს და ამიტომ მაქსიმალურად ეცადეთ, რომ თქვენ თუ გაიმარჯვეთ, გიხაროდეთ ეს გამარჯვება და ბედნიერები უნდა ვიყოთ და აქედან გამომდინარე მაქსიმალურად ვეცადოთ, რომ აგრესია არ გქონდეს და გვიყვარდეს ერთმანეთი, გამარჯვებული, დამარცხებული, ბოლო-ბოლო ქართველები ვართ. მოკლედ თემას ცოტა გადაუხვიე, მაგრამ
შინაარსი შინაარსი იყო იმ იმისთვის თუ ის რომ ჩვენ არ უნდა ვიყოთ აგრესიულები და ჩვენ გვყავს ძალიან საინტერესო სტუმარი სტუმარი რომელიც გვეტყვის თუ როგორი იქნება ჩვენთვის 2019 წელი და იმის გარდა თუ როგორი იქნება სტუმარი აუცილებლად მოგცემს რაღაც პატარ-პატარა რჩევებს როგორ უნდა გავიხალისოთ, როგორ უნდა მივაღწიოთ წარმატებას, როგორ უნდა ვიყოთ ბედნიერები, როგორ უნდა ვიყოთ ფინანსურად კარგად და ასე შემდეგ. სხვათაშორის თემა ძალიან საინტერესოა და იმის გარდა რომ საინტერესოა, ძალიან ბევრმა რადიო მსმენელმა დაგვირეკა და გთხოვა რომ ჩვენი სტუმარი ყოფილიყო ბატონი ანზორ ოდიშარია და ჩვენ შევასრულეთ ეს თხოვნა. არ ვიცი, ალბათ დარეკავთ, ჩვენი ტელეფონის ნომერია 2-92-11-98 დაგვირეკეთ, გკითხეთ, თუ შეეკითხეთ ბატონ ანზორს, თუ კონკრეტულად რამე გაინტერესებთ და მოკლედ დავიწყოთ. მოგესალმებით ბატონ ანზორ, ძალიან დიდი მადლობა რომ მობრძანდით ჩვენთან. უკვე მეორეთ ხარ და ამჯერად ეს არ იყო ჩვენი ინიციატივა, ეს იყო მაყურებლის ინიციატივა და აუცილებლად უნდა მსმენელის, ხო, მაგრამ მაყურებელიც არის ჩემ, ვასწორებ ხოლმე მინდა რომ ის და აუცილებლად უნდა გვითხრათ, გვიყურეთ Facebook-ზე, იმიტომ რომ ჩვენ Facebook გვერდი გვაქვს და ძალიან საინტერესოდ მიდის ეს ყველაფერი რადიო იმედის ოფიციალურ გვერდზე. მოგვიწონეთ, გამოიწერეთ სიახლეები, ძალიან საინტერესოა ეს ყველაფერი და მე მიხარია რომ თქვენთან ვარ, ჩემო მაყურებელო, ჩემო მსმენელო და ბატონი ანზორი. ეს იმდენად მიყვარს ჩემს მსმენელთან ურთიერთობა, რომ მიჭირს ხოლმე განშორება, ალბათ გამიგებთ თქვენც. ანზო, რა მაინტერესებს? დადგა, უფრო სწორად დგება 2019 წელი. ყველა საინტერესებს პირველი იანვარი, ანუ 31 დეკემბრიდან რას ვაკეთებთ? აი რა რიტუალებია ხალხური, ალბათ ან თქვენი მეთოდები, აი რა უნდა მოვიმოქმედოთ და რისთვის, გისმენთ? მოგესალმებით, მივესალმები რადიო მსმენელს და ძალიან საინტერესო რჩევებს მივცემ დღეს ჩვენ მსმენელებს და ასევე მინდა უთხრა ყველას, ვინც დარეკავს მათთვის პერსონალურად როგორი იქნება ეს წელი, ნუ მოკლედ ყველას ვეტყვით, ამიტომაც მივცეთ საშუალება, რომ გაიგონ თავის თავზე თუ რა ელოდებათ შემდეგი ერთი წლის მანძილზე მნიშვნელოვანი. ტელეფონის ნომერი 2-92-11-98 დაიწყეთ, გისმენთ. რაც შეიძლება, როდიდან დავიწყოთ ახალი წლისთვის მომზადება? ეს არის 25 დეკემბრიდან. პრინციპში ძველად იწყებდნენ მომზადებას 21 დეკემბრიდან, იმიტომ რომ ითვლებოდა, რომ ამ პერიოდში იხსნება ცა, ანგელოზების საათი, ანგელოზების ენერგია შემოდის მატერიაში და სურვილები, ოცნებები, რომლებიც ჩვენ გვაქვს, სწორი ფორმულირების შემთხვევაში ახდება. აი თუ როგორ უნდა მოხდეს ეს სწორი ფორმულირება და როგორ უნდა გადავიტანოთ ჩვენი აზრები სწორად ქაღალზე, გასწავლით იმისთვის, რომ აგვისრულდეს. 21-დან აუცილებელია, რომ ჩავიტაროთ პირველ რიგში მოწესრიგება საკუთარი ენერგიის, ემოციების, შეგრძნებების და ასე შემდეგ. 21-დან თუ 21 დეკემბრიდან აუცილებლად, იმიტომ რომ იწყება ეს პერიოდი 21 დეკემბრიდან, იხსნება ცა. აუცილებლად ყველას უნდა შეუნდოთ, თუ ვიდმე რამე დაგვიშავა, უნდა მოხდეს საკუთარი ენერგიის და ემოციური მდგომარეობის ჰარმონიზაცია. თუ ადამიანს რამე აწუხებს, თუ რამე პრობლემა აქვს ან განიცდის, უნდა დაიწყოს პირველ რიგში ძიება საკუთარ თავში, რატომ მოხდა ეს მომენტები, საიდან დაიწყო,
რა არის მთავარი პრობლემა თუ მაგალითად დაპირისპირება კონკრეტულ ადამიანთან ან შური, ბოღმა, აგრესია, წყენები, ეს ყველაფერი აი 21 დეკემბერს უნდა წავიდეს. როგორ უნდა დავივიწყოთ? აი მაგალითად არის ვიღაც გამწარებული ადამიანი. მე სხვათაშორის ერთ რამეს გეტყვით, მართლა მაინტერესებს არ გაწყვეტინებთ, თუნდ იფიქრეთ პარალელურად რა უნდა ქნას აგრესიულმა ადამიანმა? არის გამწარებული, გაბოროტებული და რა უნდა მოიმოქნეს, როგორ უნდა გადაიგდოს ეს აგრესია? ეხლა გააგრძელეთ ამას, შემდეგ კითხვა ვერ მოვითფინე უბრალოდ. გასაგებია, ჩვენ ეტაპები ანუ უნდა მიუტევოთ 21 დეკემბერს, ვზივართ ჩამოვწერთ მე ჩემებურად, იმიტომ რომ მე უნდა ჩამოვწერო, ვინც გამაბრაზა ყველას უნდა ვაპატიო ყველაფერი. რა არის მთავარი რომ 21 დეკემბერს, რადგანაც ეს პერიოდი იწყება და საკუთარი ემოციები და მოვაგვაროთ და ენერგია გავიწმინოთ და მოამზადოთ, იმიტომ რომ დაბინძურებული ადამიანს რომელსაც ხვების მიმართ აქვს დაპირისპირება, შუღლი, ან განიცდის რაღაცას, მისი ხმა არესმის ანგელოსებს, არესმის ზეციურ ძალებს და მის სურვილების ასრულება ძალიან რთულია. ამიტომაც გავიმეორებ, აგრესიული ადამიანების სურვილებს არესმის ანგელოსები. არესმის. არესმის მისი ლოცვა და მას არ აქვს წყალობა. რა თქმა უნდა, პრობლემა პრობლემით ცელდება. განსაკუთრებულად რაც აუცილებელია, რომ თუ ადამიანს აქვს ნეგატიური ენერგიები, ფიქრები, აზრები, დამოკიდებულება, კომპლექსები, ის იგივეს იწევს, მსგავს იწევს, მსგავსის პრინციპით. ამიტომაც ჩვენ თუ გვინდა რომ მოვაგვაროთ მომავალში, შემდეგ ერთ წლის განმავლობაში ჩვენი მდგომარეობა, უნდა დავიწყოთ 21 დეკემბერს საკუთარი ემოციების გასწორება და პირველი იმპულსები უნდა განვახორციელოთ, რომ მომავალში უფრო ადვილად გაგრძელოთ. აი როგორ? როგორ ამას აუცილებლად რეკლამის შემდეგ მე ველოდები 21 დეკემბერს, რომ ყველას ყველა ვაპატი, ყველაფერი ვაპატიო, ეხლა რეკლამის დროა და ჩემი საყვარელი რეკლამა. ჩემი რეცეპტი ასეთია: ვიღებთ 200 გრამ ღიმილს, 100 გრამ ბედნიერებას, გემოვნებით ვამატებთ იმ ინგრედიენტს, რომელიც მხალად ნებიცი. ყოველ პარასკევს 17 საათსა და 17 წუთზე დია ჯაჯანიძე, რადიო იმედზე. გადაცემათა ციკლის ოქროს 17 გენერალური სპონსორია ღვინის მაღაზია რეზერვი. ღვინის მაღაზია რეზერვი. ჭეშმარიტი ღვინის მარაგი. ჩვენ დავბრუნდით ძვირფასო რადიო მსმენელებო, დღეს არის პარასკევი და გია ჯაჯანიძეა თქვენთან. მოკლედ, ჩემი გადაცემა ყოველთვის პოზიტიურია, ყოველთვის ვცდილობ, რომ ჩემი ეს ენერგია გამოუშვა თქვენთან და მჯერა, როგორც რადიო ტალღები, ისე მოვა თქვენთან ჩემი პოზიტიური ენერგია და იქნებით ბედნიერები და აუცილებლად ეხლა რაც გულში მაქვს, ის უნდა გავაკეთო. ჩემს ცხოვრებაში ძალიან ბევრი ადამიანი ყოფილა, რომელმაც გამიკეთა სიკეთე. ჩემს ცხოვრებაში ყოფილან ადამიანები, რომლებიც გვერდში დამიდგა, მაგრამ უნდა გამოყო ერთი ადამიანი არა იმიტომ, რომ ჩემს ცხოვრებაში დიდი როლი შეასრულა, არამედ ადამიანი, რომელმაც ძალიან ბევრი სიკეთე გააკეთა და აი ხლა პირველად უნდა ვთქვა, მანაც არიცის, ეს ადამიანი შევა ჩემს წიგნში როგორც ყველაზე კეთილი ადამიანი მთელს ჩემს სანაცნობოში, მთელს ჩემს სამეგობროში, იმიტომ რომ მე ვხედავ ის ადამიანი როგორ წუხს მეორე ადამიანზე, როგორ სიკეთეს აკეთებს, როგორ შეუძლია თავის ქვეყანაზე ინერვიულოს, იდარდოს. და ამ ადამიანს დღეს აქვს დაბადების დღე, ეს არის ქალბატონი ნანა პატარკაციშვილი და მე მინდა ქალბატონ ნანას მიულოცო დღევანდელი დღე, მისი ანგელოზის დღე. და ბუსურო, რა თქმა უნდა, ჯამრთელობა, გამარჯვება თავის დიდ ოჯახთან ერთად და მე ვარ ბედნიერი, რომ ამ ადამიანს ვიცნობ და ეს ადამიანი ჩემს ცხოვრებაში შემოვიდა როგორც
ჩემთვის სამაგალითო ადამიანი. მე არ არასოდეს არ მიყვარს რაღაცის მიკერძოება, თუ მე რამე სიკეთე გამაჩნია ჩემში და ჩემს თვისებებში, ეს არის ადამიანი, რომელმაც მაგალითი მომცა, როგორი უნდა იყოს კეთილი, წესიერი, კეთილშობილი ადამიანი და ქალბატონო ნანა. არ ვიცი მისმენ თუ არა, მაგას არ აქვს მნიშვნელობა. მე მინდა რომ, თუნდაც დღეს ახლა დაბადების დღეს რო გილოცავ და მინდა რომ ბედნიერი იყოთ, ხალხმა გაიგოს. არ აქვს მნიშვნელობა თქვენ ამას მოისმენთ თუ არა, მთავარია რომ არის ვიღაც ადამიანი, რომელიც თქვენ გისურვებთ ბედნიერებას და თქვენ აუცილებლად ბედნიერი იქნებით. მოკლედ, ჩვენი გადაცემა გრძელდება და ძალიან საინტერესო სტუმართან ვაგრძელებთ საუბარს. ეს გახლავთ ბატონი ანზორ ოდიშარია, ნუმეროლოგი, ასტროლოგი, შვიდი ეზოთერული მიმართულების ექსპერტი. ვერ ვიმახსოვრებ, არ მიყვარს ეს რეგალიები, იმიტომ რომ მიჩვეული ვარ. აი, ჩემზე ამბობენ გია ჯაჯანიძე და დამთავრდა, ყველაფერი გასაგებია. ეს ეხლა გავიპრანჭე მე, ნუ მიყვარს ხოლმე ეს პატარა წატარა ბახებები. ანზორ, მოდი გავაგრძელოთ ჩვენი გადაცემა და ადამიანებს ბურჩიოთ, როგორ უნდა მოვიქცეთ 31 დეკემბერს. თუმცა შევახსენებ ძალიან მოკლედ, რომ თურმე 21 დეკემბრიდან ჩვენ უნდა დავჯდეთ და უნდა ვიფიქროთ, თუ ვინმე გვაწყენინა ან ვაწყენინეთ, ყველას უნდა ვაპატიოთ, რომ ჩვენ გამთავისუფდეთ იმ ნეგატივისგან, რაც ჩვენ მოგვეცა და გქონდა. შემდეგ დავიწყოთ. ხო, აუცილებლად უნდა მივესალმები კიდევ ერთხელ ჩვენს მსვენელებს და ვისაც აინტერესებს პირადად მისი წელი როგორ იქნება 2019 წელს, საშუალებას ვაძლევ რომ დაგვირეკონ და ვეტყვით აუცილებლად. როგორ უნდა შევხვდეთ და როგორ უნდა მოემზადოთ 2019 წლისთვის, 21 დეკემბრიდან დავიწყოთ ეს მზადება. პირველი რაც ვთქვით, რომ მსგავსი ზიდავს მსგავსის პრინციპით, აუცილებელია რომ ყველანაირი ნეგატიური ენერგია, ემოცია და ბლოკები, რომელიც ხელისშემშლელი იქნება ჩვენთვის, მოვიშოროთ და დავტოვოთ ძველ წელიწადში. არაფრით არ უნდა გადავიტანოთ ეს 2019 წელს, რომ არ იყოს ჩვენთვის ხელისშემშლელი და ამ შემთხვევაში ფინანსური წარმატებაზე არ იმუშაოს. ნებისმიერი ბრაზი, ნებისმიერი ვალდებულება, ასევე ნებისმიერი ვალდებულება იქნება თუ არა ეს ფინანსური და ასე შემდეგ, დაწყებულია 2018 წლიდან და რა იწევს, ამას ვისაუბრებ ჩვენ. მსმენელია, რა თქმა უნდა, ჩვენ მსმენელი და მსმენელი პირველ რიგში, ჩვენ ამიტომ ვართ აქ, რომ მსმენელს ვემსახუროთ. გისმენთ ძვირფასო ადამიანო. გამარჯობა. გამარჯობა. ძალიან მიხარია რომ მოხვდით თქვენთან ეთერში. მაქვს შემდეგი კითხვა. მე ვარ მშვილდოსანი, პირდაპირ მორიელი და ძაღლის წელი. მაინტერესებს როგორ წელი მექნება. თქვენი დაბადების თარიღი მითხარით და სახელი? 29 ნოემბერი. გუშინ მქონდა დაბადების დღე. გემოცავთ. 29 ნოემბერი 1982-იანი ვარ. 82 წელი. სახელი? ინგა. ინგა. ინგა, რა კუთხით გაინტერესებთ? რა მიმართულება იყოს? კარიერა. კარიერა. კარგით. ინგა, პატარა ხარ და პირადული რატო არ გაინტერესებ? თუ უკვე ქმარშვილიანი ხარ? კი ვარ და რაღაცა ახალი ეტაპი მინდა და კარიერით ვარ დაინტერესებული ახლა ამ კარიერაზე. მე მხოლოდ შემიძლია გისურვოთ და ბედნიერი იყოთ და დანარჩენს ბატონი ანზორი გეტყვით თუ რა და საუკეთესოს გისურვებთ. გაიხარეთ, ბედნიერი იყავით. ჩვენ ახლა თანთანობით გამოვითვლით და ვეტყვით როგორი იქნება მისი წელი 2019 წელს და რას უნდა მიაქციოს ყურადღება. ყურადღება აუცილებლად, რადგან ჩვენ კითხვა დაგვისვა კარიერას, მასაც აუცილებლად ის
რჩევნა გაეთვალისწინა, რასაც ვააძლევთ საზოგადოდ, რომ ნეგატივისგან განთავისუფლდეს და გაიწმინდოს ენერგია მიტევებით, ამ შემთხვევაში სხვების და იმ ვალების და ვალდებულებების სწორად გადახდეს, რაც მას აქვს. განსაკუთრებით ამ ადამიანისთვის საკმაოდ საინტერესო პერიოდები მოდის მარტიდან, 2019 წლის მარტიდან ეწყება ზრდა განვითარების პერიოდი, უნდა გამოიყენოს ის კავშირები და კონტაქტები, რომელიც მას ამ პერიოდში ექნება. მისი ზრდა განვითარება სწორად ხდება კარიერულად, უბრალოდ აქ ცოტა შესაძლებელია მისი დამოკიდებულება საზოგადოებასთან, ხალხთან, იმიტომ რომ ეს ურთიერთობის სპეციფიკა, რომელიც მას ჭირდება, რომ უფრო დახვეწილი, უფრო ჰარმონიული იყოს და თუ იყიდის პატარა თილის მას გასაღებს და დაიკიდებს ამას, თქო, დატარებს როგორც ესე ვთქვათ, სამკაულს, მისთვის იქნება შემდეგ წელს ეს წარმატების მომტანი. პლუს ამას, სექტემბერი ასევე აქტიური პერიოდია, აუცილებლად უნდა ერიდოს, ეცეთ რა პრობლემა არის, უფროსების მიუღებლობას უნდა გაუსვას ხაზი, იმიტომ რომ არ უნდა გაუჩნდეს აგრესია გარკვეული უფროსების მიმართ. ეს მთავარი რჩევა, რაც შემიძლია ვთქვა. დანარჩენი 2019 წელი მთლიანობაში კარგია, განსაკუთრებით მარტი და სექტემბერი. მარტი და სექტემბერი, მოკლედ ძალიან კარგი. Facebook გვერდზე წერენ, რომ იქნებ გვითხრათ თევზები და ქალწულიო. როგორ არის, რომ ეს არის ყველაფერი ინდივიდუალური. მათ დაბადების თარიღს თუ მოგწერენ, აუცილებლად ვეტყვით და ვურჩევთ კონკრეტულად. აა, ესე არა, ეს ზოგადია. ეხა ვერძები, კუროტყუპები, კერჩები, ესე თუ ჩამოთვლით კი, მაგრამ ჯობია რომ მათ დაბადების თარიღის მიხედვით გავარჩიოთ და მივცეთ კონკრეტული რჩევები. Facebook-ზე წერია 1974 15 ივლისი. ვებხვის წელში ვარ დაბადებულიო. მოკლედ ძვირფასო რადიო მსმენელებო, მე გამოვაცხადებ კიდევ ნომერს, თან აქ Facebook-ზე პასუხობ. მოკლედ ძალიან დიდ საქმეში ვარ. რა შეიძლება ამ ადამიანს პირველ რიგში უნდა განთავისუფლდეს ნებისმიერი დამოკიდებულებებისგან, დამოკიდებულებები, რომელიც ხელს უშრის საქმე, კარიერა, ნებისმიერი აი ციკლური დამოკიდებულება რამის ან ვინმეს მიმართ უნდა ამოიღოს ფსიქიკიდან, უნდა გააქროს თავის თავში მოლოდინის რეჟიმი და მოლოდინის რეჟიმი უნდა წაშალოს აუცილებლად, რომ მისთვის იყოს წარმატებული პერიოდი. მას ექნება შემდეგ თვეს თილისმა, ძალიან ინტერესო ბაყაყი პატარა, რომელიც უნდა ატაროს და მისთვის იქნება წარმატების მომტანი. ბაყაყი შეიძლება ატაროს როგორც სამკაული ისე. ორი მსმენელია და ველოდებით პირველი ვინ იქნება. მოგესალმებით ძვირფასო ადამიანო, გისმენთ? საღამომშვიდობისა. მოგესალმებით ბატონებო. კი. მაინტერესებს ჩემს შესახებ თუ რამე მიქრათ? რა? ნუ ზოგადად ჰოროსკოპის მიხედვით. დაბადების წელი თვე და რიცხვი ალბათ. 1995 წლის 7 იანვარი. 7 იანვარი. სახელი თქვენი? სახელი? ანა. უფრო პირადი მაინტერესებს, პირადი საკითხი. პირადულში? კონკრეტული ადამიანი ხო არ გყავთ, ვის დაბადების თარიღსაც მეტყვით და უფრო ადვილად შევძლებდით? კი, როგორ არ. 95 წლის 15 აგვისტო. ოო, საინტერესო დამოკიდებულები თქვენთან. 15 აგვისტო? დიახ. მოკლედ უნდა გაუძლოთ. სახელი? არ გინდა სახელი? ნუ ახლა ესე აუცილებელია სახელი. არა, აუცილებელი არ არის. კარგით, მადლობა. ნუ კარგით, იცით, აი კონსტანტინე ქვია, მაგრამ ნუ შემოკლებულ სახელს არ ვიტყვი მაშინ. მადლობთ. ეხლა გავაკეთებ თქვენი ურთიერთობის ანალიზს და გეტყვით როგორ განვითარდება შემდეგ წელს. მეორე ზარია და ბრძანეთ. მოგესალმებით, გამარჯობათ. გამარჯობათ. ორივე პოზიტიური ძალიან გვყავს და ძალიან
საფასებს პოზიციური ხალხი ძალებით. ანუ დიახ, გისმენთ? ჩემი პირადი უკვე 2019 წელი როგორი იქნება? თქვენი დაბადების თარიღი? 83 წლის 23 აპრილი. 23 აპრილი. დიახ. აუცილებელი რაც პირდაპირ უნდა გირჩიოთ რომ ადამიანები თქვენ სირგულ ზემოქმედებას ახდენენ თქვენზე ნეგატიურს და ეცადეთ რომ შეამციროთ ურთიერთობების წრე რომ აი ძალიან კარგი დონური ხართ ენერგია გადასარევი გაქვთ თქვენს პოზიტიური და ცდილობენ რომ აი მე ენერგია მაქსიმალურად წაიღონ ამიტომ გირჩევთ რომ თუ ატარებთ დამცავ ვეფხვის თვალს ამ შემთხვევაში მინერალს ან პატარა დანები იყიდება გულს დასაკიდებელი საინტერესო ვიზუალით ესეც ან გორის წელი არის კი აუცილებლად იმიტომ რომ თქვენგან გარკვეული წარმატება არის წასული და ეს მოპარვის კუთხით ხო ამიტომაც თანთანობით გავაგრძელოთ სახელი არ გიკითხე მაგრამ 23-ით ვიტყვით რაც შეეხება პირველ ადამიანს ანას ნახოთ რა საინტერესო ურთიერთობა მოკლედ ცოტა არ იყოს ახლა არ გეწყინოთ რადიომსმენელებო არასწორად გავითვალეთ ეს ყველაფერი იმდენი შეტყობინება მოდის და იმდენი იმდენს წერენ თავის დაბადების წელს და რიცხვს რომ მე არ ვიცი ვიღაცა არ დარჩეს ნაწყენი და ცოტა ვინერვიულა ახლა ზარია და გისმენთ алло გისმენთ გამარჯობათ გამარჯობა ეცეთ რა არის ეს ტიკი კითხვა მაქვს თუ შეგიძლიათ რომ მითხრათ ბატონ ზორთან აი მე ჰოროსკოპით ვეძივარ და აი წინა საახალწლოდან ახალი წლის პერიოდში რითი უნდა მოვემზადო როგორ უნდა შეხვდე ორი წელს რა მიჩვენეთ რა გავაკეთო ანუ თუნდაც სუფრაზე ან რა ფერებით შეიძლება რომ შეხვდეს ვერძი. კი ბატონო, თქვენი სახელი მითხარით? შეიძლება რომ მეც მითხრათ რაღაცა ჩემი დაბადების თარიღებთან დაკავშირებით. კი ბატონო. დაბადების თარიღი მითხარით თქვენი? 99-30 მარტი. 1999 30 მარტი. 30 მარტი. კი ბატონო, და თქვენი სახელი? გიორგი. კარგით. გეტყვით ახლა. ეტაპობრივად გავაკეთოთ, რომ არ ეწინოთ. ურთიერთობების კუთხით ძალიან ანასვეუბნებით, რომ რთულია ნამდვილად მისი გადაწყვეტილება, იმიტომ რომ ფსიქოლოგიურად, მენტალურად და ემოციურად არასათანადო პარტნიორი აურჩევია, არაფასებს მის მზრუნველობას, ხასიათს, გამოცდილებას და მის გულს. მე ვურჩევ, რომ ჰარმონიზაციისთვის უნდა დაეხმაროს ამ ადამიანს, უნდა დაეხმაროს, იმიტომ რომ მას აქვს დამოკიდებულებები, შინაგანი აგრესია, ვალდებულებების განცდა და აი ეს ენერგია და ეს ემოციები უშლის ხელს როგორც ურთიერთობების ჰარმონიზაციაში, ასევე ზოგადად ცხოვრებაში, რომ კარგად წავიდეს საქმე. ამიტომაც მე ვურჩევ, რომ ანა მატაროს ვარდისფერი კვარცი, რომელიც მისი გულის ენერგიის ჰარმონიზაციას გააკეთებს და შემდეგ წელს მათი ურთიერთობა არის კარგ მდგომარეობაში, თუმცა მთავარი პრობლემა ის არის, რომ ნუ ეცდებით ერთ და იგივე ურთიერთობა ატრიალოთ და 4-ჯერ, 5-ჯერ, 7-ჯერ დაშორდებით და ისევ შერიგდეთ, იმიტომ რომ რაც გასაშვებია უნდა გავუშვათ, თუმცა ამ ურთიერთობას უშველის გულწრფელი საუბარი და გულწრფელი ურთიერთობა, რაც ამ შემთხვევაში ჯერ არა გაქვთ. მოკლედ აქ ისეთი რიგი დადგა ფასო რადიო მსმენელობა, მე არ ვიცი, არ მინდა რომ ვინმეს გული დაწყდეს, ორი ზარია და აქ არ ეკნება ჩაწყობას ადგილი, კარგი მსმენელია და ლამის ტელეფონის ნომერი არ გამოვაცხადო უკვე ცოტა ხანში. გისმენთ
ძალიან გადატვირთული, აი თქვენ არიცით რა ხდება, იქნებ ეს მანამდე ეს ყველაფერი გაკეთდა. შემდეგი ნომერი ამის შემდეგ რომ იყვეთ რო არ ეწყინოთ. მაგრამ ჩვენ ამას ვერ დავამთავრებთ და ამიტომ ერთად აი ამ ადამიანს რომელიც 23-ში არის დაბადებული მე-4 აპრილში ადვილად კარგავს ენერგიებს. ეს ურჩიეთ და შემდეგი წელი მისთვის იქნება საკმაოდ მნიშვნელოვანი და სწორად გამოიყენოს, მაქსიმალურად ურჩევთ რომ მან თილისმის სახით კონდეს რამე დამცავე. კარგი, მსმენელია, გისმენთ. მოგესალმებით. შეიძლება რომ ითხრათ, როგორი წელი მექს ივნისი 1972 წელი. თავიდან. 20 ივნისი. 20 ივნისი. 1972 წელი. გიჭირთ ხოლმე გარკვეულ სიტუაციებში მიიღება? ისაკმაოდ. გადასარევი. კარგით. მოკლედ აღარ შემოიტანოთ ფურცლები, იმიტომ მზარია, მზარია ეთერში, აქ ძალიან დიდი ამბები. გისმენთ. ალო, გამარჯობათ. გამარჯობათ. ისა ცოტა პრობლემები მაქვს, თუ შეიძლება მითხრა, პატასხრა 65-ს ვარ დაბადებული 20 მაისს. 65 20 მაისი. დიახ, გენაცვალე. თქვენი სახელი? გარიკა. კარგით. მოკლედ ეხლა ჩვენთან რეკლამის დროა, ძვირფასო მსმენელებო, ბატონი ანზორი იმუშავებს ყველა ამ ციფრებზე, რომელიც გამოგზავნილია. არა, მეც კითხავ. აა. დიახ. მე ვარ ჩართული? დიახ, თქვენ ხართ. გამარჯობათ. დიახ. იცით რა მაინტერესებს? მე შვილების პრობლემა მინდა კითხოთ. თქვენ გარიკას ცოლი ბძანდებით? ბატონო? ვინ ბძანდებით გარიკასი უცბად რო ტელეფონი გამოართვით? ვის გამოართვი? აი ახლა თქვენ დარეკეთ? არა, აი ახლა ვრეკავ მე. აა, მე მეგონა ისე წრაბად შემოდი ზარი რომ ვერ ვასწრებ გაფრთხილებას და ვიცი. კარგით. მაგრამ დიდი სერიოზულ ამბავს მოეკიდეთ და ამიტომ უნდა გავუძლოთ სხვა გზა არაგან. კარგით, გავუძლებ. ოღონდ თქვენ იყავით კარგად. ოღონდ ადამიანებმა ერთმანეთს არ უსურვოს ცუდი და არ იჩხუბონ და არ დავეძებ, დავიტანჯები. მითხარით თქვენი სახელი და გვარი. ისა დაბადების წელი. წლები ბევრია, ერთი მაინც მითხარით. ორი ვაჟი მყავს და 1967 17 სექტემბერი. 17 სექტემბერი. მეორე 1973 წელი 15 ნოემბერი. 15. მაინტერესებს რა, ორივე დაოჯახებულები არ არიან ამჟამად. უი, ბედია, ჩაკეტილი. 15 სექტემბერი სად არის ახლა? 17 სექტემბერი. აა, 17. 15 ნოემბერი. 15 ნოემბერი სად არის ახლა? აქ არის, ხო? ორივე აქ არის. ხო, ანუ უნდა გამოასწოროს მისი დამოკიდებული რეკლამის დროა და რეკლამის შემდეგ ყველა რაც ჩვენ ჩავიწერეთ, ყველას გეტყვით ბოდიში, მაგრამ ნუღადარეკავ ცოტა ხანს. ბედნიერი ვარ, ამ ფრაზას ხშირად ვიმეორებ. ზოგს არ ჯერა, როგორ შეიძლება სულ ბედნიერი იყო? არა. ბედნიერი ვარ და მინდა თქვენც ჩემთან ერთად იყოთ ბედნიერი. ყოველ პარასკევს 17 საათსა და 17 წუთზე გია ჯაჯანიძე, რადიო იმედზე. გადაცემათა ციკლის ოქროს 17 გენერალური სპონსორია ღვინის მაღაზია რეზერვი. ღვინის მაღაზია რეზერვი. ჭეშმარიტი ღვინის მარაგი. გადაცემა შეიცავს კომერციულ ინფორმაციას. მოკლედ დავბრუნდით რადიო მსმენელებო, აქ ისეთი ამბავი ხდება, ისეთი ამბავი ატეხილი, ამდენი მონაცემები, არ ვიცი ჩვენ როგორ უპასუხებთ ამას. Ну, ყოველ შემთხვევაში ბატონო ანზორ პირობა უნდა მომცეთ, ну, რამოდენიმე ხნის შემდეგ, რომ კიდე მობძანდეთ, ოღონდ ისე გავაკეთებთ, რომ თადარიგს დავიჭერთ, რომ ამდე ასე ძალიან არ დაგტვირთოთ. და ჩვენი გადაცემის თემა, როგორ უნდა შევხვდეთ ახალ წელს, თუმცა ეს გადაიქცა უკვე პირად ჰოროსკოპის ნიშნების
მქონე ადამიანებმა დარეკეს თუ სურვილი ვეღარ ლაპარაკობ ვეზე დავიბენი და გეტყვით მოდით საზოგადოდ ჯობია რომ ვთქვათ როგორ უნდა მოიქცეთ 31 დეკემბერს და მერე ნელ-ნელა ვინც მოგწერეთ გაგცემთ პასუხს ოღონდ თქვენის ნებართვით ანზორ თუ შეძლებთ რომ მე უპასუხოთ Facebook გვერდზე, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მსურველია და მე არ მინდა ჩემი რადიო მსმენელი ან Facebook მაყურებელი დამრჩეს უკმაყოფილო და როგორმე ეხლა ეს ტალღა გადავაგოროთ და მეორედ აღარ ვიზავ მსგავს რამეს ძალიან ნერვიულობ. და რა შეეხება აი ამ 31 დეკემბერს რა უნდა მოვიქცეთ, აი კონკრეტულად გითხრათ, ცოტა მოკლეთ რომ ხალხი უკმაყოფილო არ დავტოვოთ და გავცეთ პასუხი. აუცილებლად უნდა მიყვეთ, იმიტომ რომ ეს არის ზოგადი რა ფონი რაც უნდა გააკეთონ და ეს რეალურად წარმატებას იმ ყველაფერს გასდით რაც მას სურთ. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ სიყვარულზე, წარმატებაზე, ფინანსებზე, კარიერულზე და ასე როგორ უნდა გააკეთონ ვეცდები რომ ჩქარჩქარა ვისაუბროთ. ჩქარჩქარა, მაგრამ ეს რომ არ გეთხოთ არაფერ არ შემიძლია. თქვენ გასულ კვირაში თუ ორი კვირით ადრე აღარ მახსოვს ზუსტად იყავით შემთან პირდაპირ ეთერში და თქვენი ასტროლოგიური პროგნოზით ბრძანეთ რომ ქალბატონი სალომე გავიდოდა პრეზიდენტად. როგორ დაიანგარიშეთ, რა მონაცემი ჰქონდათ? ჩვენ ჰქონდა მის დაბადების თარიღი, ჰქონდა საქართველოს დაბადების თარიღი, საქართველოს რუკა და პარტიის და ესე ვთქვათ პარტიის დაბადების თარიღები, ან მოძრაობის და ასე შემდეგ. და შევადარეთ ეს მონაცემები ერთმანეთს და შესაძლო ყველაზე მაღალი ალბათობა გამოთვალეთ და ამ შემთხვევაში გამართლდა ეს მაღალი ალბათობა და მოხდა ის რაც. მაგრამ მე გადაცემაში თქვენ კითხეთ რომ თუ ქალბატონი სალომე ვერ გამოიმარჯვებს, მე რა უნდა ქნათ მეთქი, იმიტომ რომ ისეთი თამამი განაცხადი ქონდა მიუხედავად იმისა რომ ყველამ აი გვერდულად თქვა და ესე თამამად არავის არ განუცხადებია თქვენს გარდა რომ თქვენ თქვით რომ აი 28-ში არჩევნებში გამოიმარჯვებს ქალბატონი სალომე. როგორ გარისკეთ? ესეთი დარწმუნებული იყავით თქვენი შედგენილი რუკის? ჩვენ დარწმუნებულები ვერ ვიქნებით ვერაფერში. თუმცა დიდი ჩვენ ვენდობთ იმ ცოდნას, რაც გვაქვს და მაღალ შეზღუდულ ალბათობა, რადგანაც იყო ჩვენ ეს თქვით, რწმუნებით ფორმაში. მე ყოველთვის ვენდობი იმას, რასაც ხედავ, რაც ჩემი გამოთვლებით მონდება, იმიტომ რომ არაერთმა პრაქტიკამ, არაერთმა წელმა აჩვენა, რომ ეს ყოველთვის ასე არის. და არ ვიცი ახლა, ძალიან უცნაური იყო, მე მაგალითად პირადად შემეშინდა კიდე თქვენ რო ეს ბრძანეთ, რომ სალომე ზურაბიშვილი რომ პრეზიდენტი გახდებაო, მე ცოტა დავიბენი, მაქსიმალურად ვეცადე რომ არ შემემჩნია ჩემი ემოცია, იმიტომ რომ არ მინდოდა მიკერძოვებული ყოფილიყავი და დაუშვათ გამომეხატა ჩემი აზრი. მე იშვიათად ვამბობ ხოლმე ჩემს აზრს, ჩემი აზრი არის მხოლოდ სიკეთე, ერთმანეთს არ უნდა დაუშაოთ, ერთმანეთი არ უნდა გავახელოთ, ერთმანეთს არ უნდა ვატკინოთ, აი ეს არის ჩემი პოლიტიკა. ესა ვარ მე. ქართველი ოღონდ კარგად იყოს და ერთმანეთს უნდა უპირისპირდება და ვინც უნდა ის იყოს ჩემი პრეზიდენტი. ბებიაჩემა იცოდა ხოლმე ადრე ჯოხს რო დაგინიშნავენ უფროსად, ის უნდა იყოს უფროსიო. მე ვაღიარებ. იყავით, მთავარია ჩვენს ქვეყანას გამოადგეთ და ვინც გინდათ ის იყავით და გავაგრძელოთ ესე იგი ხო მსმენელი ახლა წარმოდგენილი მაქვს ჩვენი მსმენელის გულში რაში აინტერესებს ახლა ჩემი საუბარი აინტერესებს თავისი პირად და გავაგრძელოთ აი ის რა უნდა ვქნათ 31-ში. უნდა დავამთავროთ, ერთხელ უნდა მიყვეთ, თორე ეს გაგვირთულდება. პირველი 21-ში ვიწყებთ ნეგატივისგან განთავისუფლებას, 22-ში ვეცდებით რომ ყველა ის ვალები რაც გვაქვს შეძლების და გვარად მაინც გადავიხადოთ, იმიტომ რომ ვალდებულება ფინანსური ასე შემდეგ არ გადაგყვეს 2019 წელს, ნუ რის შესაძლებლობაზე შესაძლებლობაც გვექნება. 22-ში დააბრუნონ ვალები, ვისაც არ ქნას რა. ერთი წუთით ვისაც არ აქვს ამ რიცხვში
დაურეკოს და უთხრას და განაცხადოს რომ მე კი მინდა, მაგრამ მე ხამე შეძლობა არ არის და აუცილებლად გიბრუნებ 2000 ამ წელს მაგალითად ესე თქვას რომ შემდეგ წელში ემოციური ენერგეტიკული ზვალები არ გადაიტანოს და შემდეგ დაიხმარება. ვისაც დავიწყებული აქვს, აი ჩემი ვალი აქვს ორ ადამიანს, ოღონ დაავიწყდათ. უკვე წლებია. შეახსენეთ, იმიტომ რომ თუ თქვენი ვალი აქვს, ის თქვენ წარმატებაზე იპა. ხო, ეს იპარა. რა თქმა უნდა, ამიტომაც აუცილებელი არის რომ ადამიანმა ერთმანეთს ვალები კი არ გავცეთ, თუ ადამიანები გვიყვარს, არამედ ფული ვაჩუქოთ და შემდეგ ფული გვაჩუქოს უკან. ანუ სიტყვებს და ვიბრაციას ნუმეროლოგიურად და არამარტო ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და თუ როგორი განწყობა ემოციები და ფრაზები გვექნება, ამასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. მე ძალიან მერიდება, იმიტომ რომ ორივეს აქვს ფული და მე მერიდება რომ თხოვო. იმ დროს ისესხეს როცა უჭირდათ. თქვენთვის უკეთესი იქნება 24 დეკემბერს უკვე უნდა დავიწყოთ ჩვენი ანგელოზის წერილზე, ესე ვთქვათ, ფიქრი, თუ რას ჩავწერთ და აუცილებელი არა სწორი ინფორმაცია ჩავწეროთ მაშინ და არ ჩავწეროთ რომ ვიღაცა გიორგი გვინდა რომ შემდეგ წელს ჩვენთან ურთიერთობაში იყოს. რატომ? იმასაც ახსნინო, ეს არის ნეგატიურის მოზიდვა კონკრეტულ ადამიანს, როცა ვაკეთებთ ესე ვთქვათ აქცენტირებას. არა, არა, ეხლა კარგად რო გაიგოს სვენელმა, ჩვენ რას შვებით? ვიღებთ საწერკალამს, ვიღებთ ფურცელს. ხო. საწერკალამს და წერტ. რა გვინდა? არა, ჯერ წერტ სათაურს, წერილი ანგელოზებთან. ეს არის საახალწლო, ისე თქვა, წერილი ანგელოზებთან. წერილი ანგელოზთან. მე წერტ, მე მზად ვარ მივიღო 2018 წელს. მე მზად ვარ მივიღო 2018 წელს. მე წერტ თქვენს სახელს, გვარს, დაბადების თარიღს. ხო. შემდეგ იწყებთ უკვე. მე მზად ვარ მივიღო სექსუალური და სასიყვარულო ურთიერთობები მთელი 2019. პირდაპირ დავწერო ცოლი მინდა მოვიყვანო. ზოგადად ეგ არ ჭრის. აი ესე უფრო უკეთესად მოქმედებს, მე მზად ვარ ჰარმონიული სასიყვარულო და სექსუალური ურთიერთობებისთვის. 2019 წელს შეიძლება. 2019 წელს, რა თქმა უნდა, რომ მე მზად ვარ აი ამ წელს. მაგალითად, თუ გინდათ რომ ფინანსები და კარიერა მოიჭიდო თქვენ ცხოვრებაში, აუცილებლად ჩაიწეროს რომ მე მზად ვარ ჩემი დახარჯული ენერგიის ეკვივალენტი ფული მივიღო და ეს ფული გარდავცვალო ბედნიერებაში, ბედნიერება ისევ ფულში. ერთი სურვილი, თუ ეს ეს არის ერთი სურვილი, უბრალოდ ფორმირებას ვაძლევთ სწორს. იქნება მე მინდა რომ ეს სექსუალური ფინანსური ერთად შეიძლება? რა, ოთხი ასპექტი გვაქვს: ჯანმრთელობა, სექსუალური ურთიერთობები, კარიერა და ამ შემთხვევაში შენი სტატუსი. ოთხივეზე ამ შემთხვევაში ჯობია გავაერთიანოთ, რომ ერთის მომცველი იყოს. და რა ჩავწეროთ? ვიცხებ, აი კარნახო თან დათანხმდა. მე მზად, კარგით, ბოდიში, მე მოხუცი ვარ, ვერ ვიგებ და თან ამით სარგებლობს რადიო მსმენელი, რომ უფრო კარგად იგებს, ბევრჯერ რო გეკითხებით. დავიწყოთ. პირველი, მე მზად ვარ ჰარმონიული სასიყვარულო სექსუალური ურთიერთობებისთვის 2019 წელს და მზად ვარ მივიღო ის პარტნიორი, რომელიც მომიტანს ბედნიერებას და ჩვენ ვიქნებით ჩვენ. აი ეს არის ფორმა, რომელთაც უნდა დავწეროთ. ჩვენ ვიქნებით ჩვენ. ეს მომეწონა. ჩვენ ვიქნებით ჩვენ. აქნენ გამოდნენ ეს იზიდავს პარტნიორებს და უკვე არსებულ პარტნიორებს უკეთებს ჰარმონიზაციას, რომ ზედმეტი ეჭვანობა, ემოციების ძრახვები და ეს განწყობა შეიცვალოს და მოვიდეს ჰარმონიაში. მეორე, ფინანსური კუთხით, მე მზად ვარ ჩემი დახარჯული ენერგიის ეკვივალენტი ფული მივიღო 2019 წელს, ჩემი კარიერიდან და სამსახურიდან და მე მზად ვარ მივიღო ღვთაებრივი საჩუქრები და ერთმანეთმა გადაწყვიტოს რა როგორ უნდა განვითარდეს მისი გზები. თუ კონკრეტული კარიერის კუთხით რაღაცა ზრდას ფიქრობს, თუ ეს ჩემთვის საჭიროა, უცებად. თუ ეს ჩემთვის საჭიროა, მაგალითად, აი ამ და ამ პროექტში მე მივიღო მონაწილეობა, ეს მომიტანს წარმატებას, იმ წარმოდგენას, რაც მე მაქვს ფინანსური და სოციალური კუთხით და ე მოხდეს ესე. ამასაც წერთ. მაგალითად, თუ წერთ ჯანმრთელობაზე, აუცილებლად საიდუმლო უნდა გაგიმხილოთ, ყველაზე ძლიერად მოქმედებს, როცა სურვილი სხვა იფიქრებს შენს მაგივრად. აი მაგალითად, მე რო ჩავწერ, რომ ვიღაც ჩემ მეგობრისთვის, რომ აი მას ეს და ეს და ეს და ეს უნდა მოვიდეს შემდეგ წელს, ეს ყველაზე კარგია, უნდა გავაფრთხილო უბრალოდ, რომ მე შენთვის გავაკეთე. და ეს მოქმედებს ძალიან ძლიერად. აა, მე რო სხვაზე დავწერო, ის იყოს კარგად, ეს შემის, ეს უფრო კარგია მისთვის. ეს უფრო ძლიერად სრულდება, მაგალითად, ჩემ რადიოს მენელებო ჩემს. მაგალითად, დედაზე რო, დედამზე რო ჩაწეროს შვილმა, ხო, მაგათ უფრო ძლიერად მოქმედებს. აი მაგალითად, ახლობელმა თავის ახლობელზე უფრო ძლიერად, ოღონდ თავარია სუფთა გულით. შემდეგ რას ვაკეთებ? ჩამოვწერთ ჯანმრთელობაზე, მე მზად ვარ ვიყო ჯანმრთელი, ოღონდ
აი ესეც არასწორი ფორმაა. მე მინდა ვიყო არა, მე ვარ ჯამრთელი, მე ვარ ჰარმონიაში ჩემს თავთან და შემდეგ უკვე ჩამოვწერთ კარიერულ ზრდასთან, ანუ იმ კონკრეტულ სურვილს, რომელიც მთავარი იქნება 2019 წელს. ასევე რაც აუცილებელია, უნდა ჩამოვწეროთ კონკრეტული შემოსავალი რაოდენობის და ასე შემდეგ. მე რომ ჩავწერო, რომ მე მზად ვარ მივიღო ჩემი შრომის ანაზღაურება, ხო, ენერგიის, ვაიმე, გადავიწვევი. რა თქმა უნდა, შემდეგ ამას ხელი მოშოვ. ყველა შემოთავაზება რომ მივიღო, ხო, აღარ დავრჩები. 30 საათი ვმუშაობ ღამეში. სხვადასხვა შეტყობინებები, სხვადასხვა დახმარის საშუალებები ჭირდება. აი კონკრეტულ სურვილებს მე ჩვენ შეგვიძლია ზოდიაქოს ნიშნების მიხედვით თქვა, თუ ვინ რა ქვა უნდა ატაროს, რომ ხელი შეეწყოს. რეკლამა თუ არ იქნება, ჩვენ ვერ იქნებით რადიოში. რეკლამა მალე გაივლის. ბედნიერი ვარ, ამ ფრაზას ხშირად ვიმეორებ. ზოგს არ ჯერა, როგორ შეიძლება სულ ბედნიერი იყო. არა, ბედნიერი ვარ და მინდა თქვენც ჩემთან ერთად იყოთ ბედნიერი. ყოველ პარასკევს 17 საათსა და 17 წუთზე ია ჯაჯანიძე, რადიო იმედზე. გადაცემათა ციკლის ოქროს 17 გენერალური სპონსორია ღვინის მაღაზია რეზერვი. ღვინის მაღაზია რეზერვი. ჭეშმარიტი ღვინის მარაგი. დავბრუნდით ძვირფასო რადიო მსმენელებო, მოკლედ მე აღფრთოვანებული ვარ, რომ Facebook-ზე ამდენი მაყურებელი გვყავს, წერენ და მე პირველად ვარ ესეთ შეწუხებული. ბოდიში უნდა მოგიხადოთ, იმიტომ რომ ვერაფრით ვერ ვახერხებთ ყველას მონაცემის გაშუქებას, იმიტომ რომ ძალიან ბევრმა ადამიანმა დარეკა. მე არ ვიცი ახლა ეს უნდა მიხაროდეს და თუ მწყინდეს. არა იმიტომ რომ ამდენი მსმენელი ყავს, არა მყავს, არამედ იმიტომ რომ არ მინდა რომ ვინმეს ეწყინოს. შეგნებულად მოვასწრებთ ანზორ ყველას. მოვასწრებ. მე შეგნებულად აღარ გამოვაცხადებ ტელეფონის ნომერს, მაგრამ რა უყოთ Facebook გვერდს, ხომ არ დავიმალებით? ბრმასო, ცოლი მოუკვდაო და არ უთხრათო და გვერდზე რო აღარ მიუწვებაო, ხო გაიგებსო და ამიტომ ახლა რო გამორთოთ Facebook-ი, ეს ამას ვერ ვიზავთ. მე ხმას აღარ ამოვიღებ. ეხლა დაიწყეთ და ყველაფერი თქვით. ყველაფერი მოყევით, არ ვიცი, როგორც გინდათ, ჩემი მსმენელი გააბედნიერეთ ახლა. დავიწყოთ პირველი, ამ შემთხვევაში ეს არის გიორგი 1999-2033. სამი გიორგის, როგორი რჩევა შეგვიძლია მიიცეთ, მან მითხოვა მოკლედ ხო რჩევები, რომელიც მისთვის იქნება, რაც შეიძლება მოკლედ გავაკეთოთ. ეს შემდეგი წელი მისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან ბევრ შანს აძლევს სამყარო იმისთვის, რომ გარკვეული სიტუაციები გამოასწოროს და მისი ზრდა მოხდეს სწორად. ამიტომ მან აუცილებლად უნდა გააკეთოს გარკვეული, ესე ვთქვათ, გადანაწილება მიზნების სწორად, თუ რა მიზნები იქნება აუცილებელი შემდეგ წელს. პლუს ამას მე ურჩევ, რომ მან შემდეგ წელს გამოიყენოს რუბიზოიდის ან ლალის სამაჯური თილისმა იმისთვის, რომ შემდეგი წელი მისთვის გახდეს წარმატებული. ბევრ რაღაცის თქმა გვინდა, იმიტომ რომ აქ სამიანია და გარკვეულ დარდნა ჩაიქნიოს ხელი პირადი კუთხით და ასე შემდეგ, მაგრამ ვერ ვიწყვით, ამიტომაც გადავიდეთ შემდეგზე. ლევანი 1995 9 ნოემბერი. ამ გვაქვს საინტერესო მომენტები, იმიტომ რომ აქ მატულობს ენერგია დაძაბულობის, მაგრამ შემდეგი წელი აქვს ძალიან საინტერესო და მაგარი, უნდა გამოიყენოს ყველა შანსები, რასაც აძლევს სამყარო და სწორი ურთიერთობები, კავშირები და ჰარმონიული ურთიერთობები, რაც მთავარია. და თილისმა აუცილებლად უნდა ვურჩიოთ ამ შემთხვევაში 9 ნოემბერს, აუცილებლად ჭირდება აი პატარა ბლოკნოტი, სადაც დააწერს 1 2 3 1 1 2 3 1 4 ჯერ, აი სამჯერ უბრალოდ, აი ბლოკნოტის წინა ფურცელზე, და ეს ბლოკნოტი იქნება მისთვის წარმატების მომტანი, ზოგადად ხე უცნაური რჩევა, მაგრამ ეს ესეა. ზარია ბოდიში, ზარი გისმენთ. გამარჯობა. ზაკალაშვილი ოთარი მინდა კითხოთ. 46 წელს არის დაბადებული, გლავ
42 წელს არის დაბადებული. დიახ. და გლავკომითაა დაავადებული. თუ შეგვიძლია რამის დახმარება. ნუ ისა რა ქვია. მისი დაბადების თარიღი 1942. 1942 25 სექტემბერი. 25 სექტემბერი. კარგით. ხო, გავაგრძელოთ და შემდეგ მივიდეთ იქამდე, თუ მივახცევთ. ესე იგი 1972 20 ივნისი, არ მახსოვს ვინ არის, გოგონა იყო, მახსოვს და მას ვურჩევთ, რომ არ დანებდეს არასოდეს, იმიტომ რომ გარკვეულ სიტუაციებში მიღწევა და აი მისი დაფასება ეს თქვა ჭირდება ხოლმე უშლის ხელს და გარკვეული პერიოდებში წინააღმდეგობები ექნება. მისთვის განსაკუთრებული წელიწადი მოდის წელს, იმიტომ რომ დაახლოებით მარტის შემდეგ მისთვის იწყება საერთოდ ახალი ციკლი, ახალი ენერგეტიკული ციკლი, რომელიც მას მოუტანს ყველა კუთხით, ყველა ასპექტში განახლებულ ენერგიებს. მისი ყურადღება უნდა გადავიდეს აუცილებლად პირადის კუთხით და უნდა გამოასწოროს მთავარი მისი დამოკიდებულება და ნდობა უნდა გამოასწოროს, იმიტომ რომ ყველა არ იმსახურებს მის ნდობას და იმ ემოციებს, რომელიც ამ ადამიანს გააჩნია. შემდეგ გადავიდეთ შემდეგ ფურცლებზე. ესე იგი, ეს არის 1982-08 ნინი. ამ შემთხვევაში მას მართებს სწორად გააკეთოს ანალიზი სიტუაციების, იმიტომ რომ მისი ენერგია არის საკმაოდ მძიმე და თავს იმძიმებს იმ ემოციებით და განცდებით, რაც მას აქვს. აუცილებელია, რომ გაატანოს. ანუ მოკლედ, რომ ვთქვათ, არ უნდა ინერვიულოს თავის ემოციებზე. რა თქმა უნდა, იმიტომ ყველაფერს იხვევს, ყველა მომენტს, ყველა კომპლექსი მას შეხვევა და უშლის წარმატებისთვის. მისთვის წარმატების მომტანი შემდეგ წელს იქნება თებერვლის თვე და 22 თებერვალს თუ შეიფიქრებს სურვილს, ეს სურვილი მისთვის იქნება საკმაოდ წარმატებული და აუხდება. რაც შეეხება მის სტილის მას შემდეგ წელს, ეს იწლება ვარდისფერი კვარცი და ვარდისფერი კვარცი უნდა ატაროს მარცხენა ხელზე. რუსუ დანი 15 ოქტომბერი ნებისმიერ საქმეზე დამოკიდებულება, ან ესეთი კითხვები გამოვა, ეს საქმე არ გამოვა, აი ჩაციკვლა გარკვეულ ნებისმიერ საკითხზე, მის ფსიქიდან უნდა ამოიღოს და უნდა გახდეს ლაღი, ჰარმონიული და არაფერზე არ უნდა იყოს დამოკიდებული, რაც მისი წარმატების გარანტია. რაც უფრო მეც გაუშვებს, რაც უფრო მეც გასცემს და აი ამ ენერგიებისგან დაიცლება, უფრო მეც მიიღებს. 15 ოქტომბერი ლაბრადორიტი, ამ შემთხვევაში რუსულდან სურჩევთ, რომ მარცხენა ხელზე ატაროს თეა 10-9. თეა ამ შემთხვევაში ურჩევთ, რომ მისი ენერგეტიკა სწორად მიმართოს შემდეგ წელს კარიერულ განვითარებისკენ, იმიტომ რომ მას ეს შანსები აქვს. განსაკუთრებით ეს არის 19 თვის შემდეგ, ანუ სექტემბრის პერიოდში, ეს უფრო ძლიერად და უფრო სწორი იქნება მისთვის. რაც შეეხება ადამიანები უნდა გადააფასონ მის ირგვლივ, რაც ადამიანები, იმიტომ რომ დამოკიდებულება მათგან მოდის ნეგატიური, ჩვენაც ამის შესახებ ინფორმაცია აქვს, თუმცა ვერ და არ წყვეტს კავშირებს, ამიტომაც ეს აუცილებელია. მარიამი, მარიამს მერე გავაგრძელოთ. ზარია ეთერში და შემდეგ გისმენთ. გამარჯობა. 1946 წლის 17 ოქტომბერი, ლიდა. 46 წლის? დიახ. დიახ, 17? 17 ოქტომბერი, მიათე. 17 ოქტომბერი. დიახ, ჩვენ რეკლამაზე გავდივართ, დავბრუნდებით ძალიან მალე და მაქსიმალურად ვთვლით, რომ ხმა არა მოვიღოთ, მოკლე ტექსტები თქვა, რომ მოვასწროთ ადამიანების გაბედნიერება. დაგველოდეთ. ბედნიერი ვარ, ამ ფრაზას ხშირად ვიმეორებ. ზოგს არ ჯერა, როგორ შეიძლება სულ ბედნიერი იყო. არა, ბედნიერი ვარ და მინდა თქვენც ჩემთან ერთად იყოთ ბედნიერი. ყოველ პარასკევს 17 საათსა და 17 წუთზე ღია ჯაჯანიძე, რადიო იმედზე. გადაცემათა ციკლის ოქროს 17 გენერალური სპონსორია ღვინის მაღაზია რეზერვი. ღვინის მაღაზია რეზერვი. ჭეშმარიტი ღვინის მარაგი.
დავრუდი ძვირფასო ტელემაყურებლებო და თურმე ყოფილა რომ ადამიანს უნებლიეთ აწყენინო ბევრი შეიძლება ნაწყენი დარჩეს იმიტომ რომ Facebook გვერდზე იმდენი ადამიანი წერს თავის მონაცემს ვერაფრით ვერ ფიზიკურად ვერ ვახერხებთ არის ამბავი ატეხილი მე ვითხო დროის დამატებას მაგრამ ესე არ შეიძლება ჩვენ დავიცვათ ყველა წესი მე ძალიან დიდ ბოდიშს გიხდით იმისთვის რომ ყველას ვერ გაგცემთ პასუხს, მაგრამ შეძლებს დაგვარად და ბატონი შეძლებს დაგვარად გაგცემთ ყველას თქვენს მონაცემებზე პასუხს. ბატონი ანზორი შევიპირეთ იმაზე, რომ კიდე გვექნება ამ თემაზე გადაცემა და ეხლა დავიწყებთ შემდეგ რა ხდება ბატონო ანზორ? გავაგრძელოთ ხო? მე მინდა რომ მაქსიმალურად ის რჩევები მიიცე ჩვენს მსმენელს, რომელიც გამოადგება ახალ წელს და მის წინა პერიოდში და საახალ წელს უფრო თუ როგორანაირად უნდა მოხდეს, მაგრამ ჯერ ჩავამთავროთ ალბათ ხო ეს რაც არ ვიცი რამდენი ხანი მოხდება, მაგრამ მაინც უკეთესი იქნება 30 მარტი 1999 წელი გიორგი უჭირ საკმაოდ პარტიული ურთიერთობების კუთხით ჰარმონიზაცია გადაწყვეტილებების მიღება ზოგადად ნებისმიერ რამისა ადამიანის მას ურჩევთ რომ ატაროს წითელი კვარცი ან მალახიტი იმისთვის რომ მისი გულის ენერგეტიკა მოვიდეს ჰარმონიაში შემდეგი წელი არის საფრთხის შემთხვევა იმ კუთხით რომ არ მოატყუნდა იგივე არ დაუბრუნდეს უკან კარმულად რაც მისგან მოხდა დაახლოებით 14-15 წლის უკან მოატყუა ვინმე და ახლა უნდა დაუბრუნდეს? თვითონ მიხვდება ხო? კარგი, არ ვიცი. და ამ შემთხვევაში 30 მარტი, რაც ყველაზე მთავარი არის, რის რჩევაც მისთვის შემიძლია, რომ არასდროს არ გააკეთოს ჩადება გულში და ნერვიულობა და განცდა ეს ისერზე არ მოიჭიროს პარტნიორის გამო. ანუ ბოღმა აუცილებლად ნებისმიერი პარტნიორის ურთიერთქმედებისგან უნდა განთავისუფლდეს მშვიდად, ჰაეროულად. კარგი, ხო ხედავთ, ჩემი ყველაზე მეტად ჩემი მაინტერესებს, მაგრამ არ მაინტერესებს ჩემი, არ გეკითხებით ჩემს მონაცემებს შემდეგ რა ხდება? 24 ნოემბერი, ამ შემთხვევაში აქ 65 წელი მარიამი უნდა გააკეთოს სახლის მოწესრიგება და მის ენერგიაზე მოქმედებს ძალიან სახლის ენერგეტიკული მდგომარეობა და გამოასწოროს მისთვის წარმატების მომტანი მინერალი იქნება შემდეგ წელს კუს ფორმაში ჩასმული ლალის თვალიანი ასე შემდეგ ანუ კუს ფორმა წარმოიდგინეთ და მაშინ გარკვეული ლალიან რუბიზოიდი და ნეფრიტის ქვები მოუტან სასწაულ ენერგეტიკას და იმ 24-ანს და იმ პრობლემებს რომელიც მამაკაცებთან აქვს ხოლმე გამოუსწორებს და დაულაგებს ზოგად ფონს ურთიერთობებისას შემდეგ 1967 ერთუთით მიუყვეთ სწორად იზაბელა 1977 წლის 3 აპრილი აუცილებლად მამასთან ურთიერთობა და მასთან წენა დამოკიდებულება ძველი ან ახალი უნდა გაუშვას და საკუთარ თავს უნდა შთააგონოს რომ არ უნდა დაეკავოს მაშინ ემოციური ნეგატიური ენერგიები განსაკუთრებით ურჩევა რომ ცეცხლის ენერგიასთან მაგალითად საახალწოდ თუ ბუხართან იქნება ან ცეცხლთან ასე შემდეგ კავშირი იქნება საუკეთესო იმიტომ რომ ცეცხლის ენერგეტიკა აკლია არ წაეკიდოს ცეცხლი. ზარია ეთერში ცეცხლი ეკიდება ტელეფონს და გისმენთ რადიო მსმენელო. გამარჯობა. გამარჯობა. 1986 წლის 21 ივლისი. 86 20 07. სახელი? სოფო. გადასარაი. ვაიმე, ანზორ, იქნება ახსახალწოდ რა დავდოთ მაგიდაზე, მაგრამ გააგრძელეთ, გააგრძელეთ. ძალიან ბევრია. ძალიან ბევრია და ეხლა რომ გავაგრძელოთ, მე ყველას წნევარ. მოგეთი ჯობია რომ საერთო რჩევები მიეცეთ და ყველასთვის გამოსადეგი იქნება. კარგით, მაშინ გავაკეთოთ ისე რომ საახალწოდ რჩევები. საახალწოდ რჩევები ყველამ უნდა გაითვალისწინოს. და ზარია, კიდეა ზარია. არ მინდა რა ვქნა, აი ძალიან დავიტანჯე. მეორეთ არ უნდა. დიახ, გისმენთ. გამარჯობათ. გამარჯობა. დიახ. კი, ისა, კითხვა დაუსვით, ალბათ დაგავიცნა თქვენა გარეკავარ 75-ს დაბადებული 20 მაისს, თუ შეიძლება პრობლემა. 20 მაისი. რაში გაქვთ პრობლემა ფინანსების კუთხით? პრობლემა ფინანსების კუთხით გაქვთო? ჩამწელობა უსინათლო ვარ შაკარი მაქვს ფინანსური კუთხე ოჯახში ყველგან პრობლემები მაქვს
და რა რჩევა გინდა? ну შეიძლება მოკლედ არის რა მითხრა და კარგი მოკლედ რო უკეთესობისკენ წავიდეს დაბადების თარიღი არ გიწერია კი გვიწერია 20 მაისი 20 მაისი ოკეი 20 მაისი 1965 წელი 65 წელი კარგით ესე იგი მის დაავადების თარიღის მიხედვით შეგვიძლია განსაზღვროთ, რომ პრობლემატიკა, რომელიც მასში მოდის, არის საგვარეულო ეგრეგორის ბრალი, საგვარეულო ენერგიების ბრალი, ანუ მისმა გარკვეულმა თაობებმა დაუშვეს გარკვეულ შეცნობები, პირველ რიგში რისი თქმაც მინდა და რასაც ვურჩევდი, რომ გაიკეთოს, გააკეთოს ამ შემთხვევაში სწორად ან ეკლესიას შეწიროს რაღაც, ან აი გამოსყიდვა მისი ცოდვების და მის დანაშაულის საგვარეულო კუთხით, იმიტომ რომ მას აქვს, ის არის 20-ში დაბადებული მაისი და ამ შემთხვევაში მისი ენერგეტიკა მოქმედებს თელს მის გვარზე. რაც შეეხება ჯანმრთელობის კუთხით, მე შემოვლია ურჩიო მას მინერალი, რომელიც ზოგადად გამოიყენება, შეიძლება ეს იყოს ნეფრიტის ქვა, რომელიც ან წითელი ან მწვანე მწვანე ნეფრიტიან ნაძვი. ნაძვის ხე, რომელიც სახ შეიძლება შეიტანოს ცოცხალი. ცოცხალი, ასე თქვა, პატარა მიწაში აუცილებლად და უნდა იყოს მოჭრილი. ნაძვის ხე, ხო? ნაძვის ხე. დაკარგია, მე მიდგას თან, ეხარია. კი ბატონო, გავაგზავნოთ საახალწორჩევები იმისთვის, რომ ყველასთვის იყოს და არ ექსპლოს არავის. რაიდოს მაგიდაზე პირდაპირ გეუბნებით. რაიდოს ღორის წელი შემოდის, ხო? კი ბატონო. როდის შემოდის? ჩვენთვის მაგას შემოდის უკვე თებერვალს, ჩვენთვის მაგას მნიშვნელობა არ აქვს, ჩვენ თავარია როგორ უნდა შევხვდეთ ჩვენ სხვა კუთხით ვართ. ამ შემთხვევაში თებერვალს შემოდის. შემოდის სხვადასხვა თებერვალს შემოდის, ამ წელს არ მინახეს, ხუთშაბათში შემოდის, მგონი 17-ში. 17-ში მე ვიცი სხვა ეს ერთი არ არის, იმიტომ რომ მე მაგალითად რომელ ტრადიციაშიც ვარ, იქ შემოდის 17-ში, არის 21 მარტს, რომელიც იწყება და ასე შემდეგ. სხვადასხვანაირად იწყება. ჩვენ თავარია რომ ახალწელს შევხვდეთ სწორად და საახალწელს უფრო იყოს ამ შემთხვევაში სწორად გაწყობილი. რაც ლოგიკურად რომ მივყვეთ, აი მაგალითად ღორის წელი შემოდის. ვისაც ბევრი ჭამა უყვარს, იმას გაუმართლებს? თუ პირიქით არ უნდა ჭამოს ღორი. ღორებს არ გაუმართლებს. არა. ახალწელს უფრო თქვათ რომ გაუმართლოს. კარგი, რა ვქნათ? მე ერთი ვიცი რომ 2019 წელს ღორი არ უნდა დავკლათ. მე ესე ვიცი, ესე მინდა ყოველ შემთხვევაში, იმიტომ რომ ვეგეტარიანელი ვარ. ხო, მე მაგალითად რა დავდოთ სუფრაზე? გავაგრძელოთ, ესე იგი საახალწელო სუფრაზე აუცილებლად უნდა იყოს გოგრა. სანთლებით სავსე, აი ამ გოგრაში უნდა ჩავყაროთ ხორბალი, ხურდები, შოკოლადები, სიტყვაება და იმს უნდა ჩავდოთ ის სურვილები, იმ სურვილებზე ვსაუბრობდი, იქამდე რომ მივსულიყავ ეს ანგელოზების წერილები, რომელიც გარკვეული სურვილების მატარებელია, უნდა მოთავსდეს უკვე აი ამ ესე ვთქვათ გოგრაში. მოხარშული თუ უმი? სასურველია რომ უმი იყოს, ხო, რომ უბრალოდ ამოჭრათ და ესე ვთქვათ გავაკეთოთ ეს ხორბალი. ბევრი რომ გავაკეთოთ ესეთი შეიძლება? შეიძლება, მაგრამ ერთი ცენტრალურ ჩაიდოს, ასე ვთქვათ, სუფრის უკეთესია. სუფრა უკეთესია თუ იქნება გადაფარებულია სამი სფერი, წითელი, ყავისფერი, ოქროსფერი, ასე ვთქვათ, მიწის სტიქიასთან ახლოს ფერები. თელი სუფრა გოგრა მექნება, ამიტომ ახალწელს ნაჭამი მოდით ჩემთან სტუმრებო. კიდე ძალიან საინტერესო იქნება თუ ამ წელს შეიტანენ სახში ცოცხალ ნად, ცოცხალ ხეს, არ მოჭრილს, არამედ უბრალოდ ცოცხალი ფორმის ან ცოცხალი მიწასთან ერთად, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ გარკვეული მიწის ენერგეტიკა სახში შევა და იქნება წარმატების მომტანი. რა შეეხება უკვე დაალაგება სახლის 24-დან უნდა დაიწყოს, 24 დეკემბრიდან და უნდა მოწესრიგდეს აუცილებლად ყველა კუთხე. ბევრია ჩემი დახვდა გენერალური უბორკა. ა გენერალური უბორკა უნდა გავაკეთოთ აუცილებლად, იმიტომ რომ ძველი ენერგიები სახში არ დარჩეს. ასევე პირადად აი საკუთარი თავი უნდა გაიჩინოს მარილ წყვით და სურვილები ცეცხლან ურთიერთობით, რომ ეგ მითხარით, ანუ როდის უნდა გადავივლოთ მარილიანი წყლი? უნდა გადავივლოთ მარილი სოდა, ამ შემთხვევაში თითქოს დეკოზი და წყალთან უნდა ავრიოთ და უნდა გადავილოთ 50 სალმთან ერთად და ეს საკმაოდ კარგი არის, იმიტომ რომ ძველი ენერგია გაიწმინდოს ჩვენგან. მე წყალი აღარ უნდა გადავიბლოთ, მაგრამ ერთი რაღაცა უნდა გითხრათ, აი გენერალური ეს არა ქვია უბორკაო რო ამბობთ. მე აკრძალული მაქვს სახლში ყველას ვეუბნები, რომ
ობობის ბუდეები არ დაანგრიონ. ჩემ დასახლში არის სულ ობობის აბლა ბუდეები. იმიტომ რომ იჭერს მწერებს და ძალიან მომწონ შუქი რო აინთება, ისეთი ლამაზია ეს ობობის ბუდეები, რომ ესეც უნდა დავანგრიო, მე არ დაუნგრებ ობობას ბუდეებს. ნო, თქვენ შეგვიძლია არ დაუნგროთ სრულის მიხედვით. პლუს ამას რა უნდა ურჩიო აუცილებლად, რომ ძველი წელი წავიდეს და ძველ წელს გამოემშვიდობონ. მოკლედ არის ძველი რიტუალი, რომელსაც ბებიების დროიდან ატარებდნენ და მე ამას გირჩევთ. ვიღებ ძველ მაისურს ჩვენსას, აი ყველაზე ძველი რომელიც არის, რომელიც არც მოგწონს, ანუ არის ცოტა ისეთი ძველი. როცა გადავილებთ ამ მარილიან და სოდიან წყალს, შემდეგ აი ამ მაისურით უნდა გავიმშრალოთ სხეული და უნდა გავიტანოთ გარეთ და რაც შეიძლება შორს, ან წყალში გადავაგდოთ, ან გადავაგდოთ და უნდა თქვათ, რომ ყველაფერი ძველი, ჭუჭყი, ნეგატიური ენერგიები, ემოციები, რაც მე ხელს მიშლიდა წარმატებაში, ბედნიერებაში, ჯანმრთელობაში, სიყვარულში და ასე შემდეგ, ვაყოლებ ამ წყალს. შემდეგ კონკრეტული შეუცოთ უთხრა, როგორ უნდა თქვან, მე სიამოვნებები, ნეგატიური ენერგიებს, ემოციებს, ბლოკებს, ჩემ სულსურებ, ჰარმონიას და სიმშვიდეს, როგორც მდინარე მიედინება და მყრი წყალი არ დაგუბდება, ასევე ჩემი სული, სხეული ნეგატივისგან განიწმინდება, როგორც ღამის სრულის დილამზიანი, ასევე ნეგატიურ წარსულს მეც, თქვენი სახელი, ვემშვიდობები და ვეგები ბედნიერ აწმყოს, სადაც რწმენის, იმედის, სიყვარულის, წარმატების, ბედნიერების, ჯანმრთელობის ხანა იწება და აი მაისურს გადააგდებთ, ეს იქნება სიმბოლური ამ შემთხვევაში დატვირთვა თქვენი მენტალისთვის, თქვენი ქვეცნობიერისთვის, რომ ძველს დაემშვიდობთ და ახალი შემოიტანეთ, ახალი შემოტანა კი ხდება შემდეგნაირად, უნდა იჩუქოთ რაღაც ახალი. უნდა საკუთარ თავს უნდა არ შეიძლება, ანუ უკეთესია რომ სხვამ გაჩუქოთ დიდი სიხარულით, მაგალითად შემდეგ წელს სხვა სხვადასხვა საჩუქრები შეიძლება. და გადავაგდოთ წყალში, ესე წარმოიდგინეთ 31-ში მწვარი იქნება სავსე ძველი მაისური. არა, ძველი რომ მაინდამაინც წყარი იყოს, აბა უნდა შეარდნა ჩააგდონ, იმიტომ რომ გაიბიძგებ. ან ტყეში შეიძლება, ან ნაგვის ყუთში შეიძლება უბრალოდ რომ გადააგდონ, ხო, ეს არ აუცილებელი, მწყარი ავავსოთ მაგალითად. მაინც რა მაინც აი ამ ჩვენი იმებით. ეს მაგრამ მოდი ერთ რამზე გეტყვით, მე თქვენ იცით რომ ძალიან დიდ პატივს გცემ თუნდაც, იმიტომ რომ ამხელა რეიტინგი გვაქვს, უნდა თქვენთან მსმენელს დაკავშირება, მაგრამ ერთი რამე ძალიან აქ თქო, თუ არ დამეთანხმებით, მითხარით რა რიტუალიც არ უნდა ჩავატაროთ, რაც არ უნდა გავაკეთოთ, თუ გულში, სულში კეთილი არ ახარ, არც გოგრა, არც კვახი და არც არაფერი არ გუშველის, არც მარილიან წყალი და არც სხვა. ეს თავიდანვე აღნიშნეთ. ჯერა და მე, რა თქმა უნდა, ვერ დამასწრებთ. პირველი ხო თქვენ რასაც ურჩევდი ხალხს, აგერ წრიწურად მაგ ჩანიშნული და ყველაფერს გავაკეთებ. გოგრებით იქნება ჩემი სახლის ავზე, ცოცხალ ნაძვებს შევიტან, ვიქნები კეთილი ყველა. მე მინდა რომ ყველა იყოს ბედნიერი და ყველა იყოს მდიდარი. მე ის მდიდრები მე მაჩუქებენ, დამლოცავენ და კარგად ვიქნები მსმენელია, მსმენელი ჩემი საყვარელი მსმენელი. მსმენელი. აი ვაჟიშვილების მომავალი მაინტერესებს და გეტყვით თარიღებს თუ შეიძლება. 85 წლის 12 სექტემბერი და 80 წლის 28 იანვარი. 12 სექტემბერი 85. ჰმ. 80 წლის 28 იანვარი. ა გასაგებია, ვაჟიშვილები, ვაჟიშვილები გაინტერესებს. უცოლოები არიან? მადლობა, ოხმესი. ა უცოლოები არიანო გეკითხებათ? დიახ. აჰა, რა შეიძლება ურჩიოთ? აუცილებლად ვურჩევთ. კარგით. პირველი, რა თქმა უნდა, ადამიანს თუ ნეგატიური ენერგიები და ემოციები, განწყობები და შინაგანად ნეგატიურია, ის ვერაფერს ვერ მიიღებს და ეს თავიდან აღნიშნეთ, ხო, აუცილებელია განწყობა, რწმენა, დამოკიდებულება და ზოგადად ადამიანში რწმენა კი არ მოდის, უბედურება გადადის და ეს ნეგატივი გადადის და რწმენა ბუნებრივად ადამიანში არის და ეს ბედნიერების განცდა. ღრუბელი გადადის და მზე ჩდება. ამიტომ ჩვენ ვურჩევთ, რომ ეს სამზადისით, თუნდაც ეს რიტუალები, რომელიც არც ისე მნიშვნელოვანია, შეიძლება ესე ვთქვათ, მაგრამ იმ განწყობაში, იმ როლში შეყავხარ ადამიანი და ისე გიხარი აი ამ პროცესის ჩატარება, რომ ეს ნეგატივი იწევს უკან და ეს მოსამზადებელი პერიოდი ზოგადად სახალისო. რა უნდა ქნას? დედამ რა უნდა ქნას?
იქნებ დედას ასწავლოს რა რიტუალი ჩაუტაროს შვილებს, იმიტომ რომ ძალიან რთულია ესე აუხსნათ რადიოდან თუ რა უნდა გააკეთოს დედამ იმის რომ პარტნიორული ურთიერთობა დაუსტაბილურდეს. ეხლა აქ ჩვენ ხედავთ პრობლემატიკას მათ დაბადების თარიღში, ხო 80-28 ხასიათით. ჯეპირული კითხვა, რატომ არ ყავს ამდენი ხნის მანძილზე პარტნიორი, ხო? თუ ამდენი ხნის მანძილზე მას არ ყავს პარტნიორი, პრობლემა არსებობს. აი რა პრობლემა არსებობს? ეს უნდა ვეძიოთ. ეხლა ორ წუთში პრობლემას ვერ მოვძებნით ვერაფრით და ვერ ვიტყვით, რომ აი ეს პრობლემა აქვს. თუმცა მას აქვს ამის შანსები, იმიტომ რომ 28 და აუცილებლად უნდა დაევიწყოს ძველი პარტნიორები ის, რომელიც ჩარჩენილი აქვს, ეს არის ინგა. ნასამეთყოლებაში გადავდივარ. ხო და ამ შემთხვევაში ეს უნდა დაივიწყოს და მეორემ აუცილებლად უნდა გახსნას თავისი ემოციები და გააცნობიერო, რომ რეალურად ჭირდება პარტნიორი თუ არ ჭირდება, იმიტომ რომ მათი ერთმანეთთან დამოკიდებულება ჭიდილი ოჯახში და ეს დისჰარმონია იმდენად მოქმედებს ორივეს ენერგიას, ოჯახის ენერგიას, რომ არ უწყობს ხელს მომავალი განვითარებისკენ. აი მთავარი პრობლემა ეს არის ზოგადად ყოველთვის და ჩვენ შეგვიძლია ურჩიოთ და მიმართულება მივცეთ. და ზარია კიდევ ეთერში და გისმენთ. გაითიშა და ძვირფასო ტელემაყურებლებო, უი ტელემაყურებელო, ის Facebook მაყურებელო, ენა მის მე ძალიან დღეს ძალიან დავიღალე ემოციისგან, იმიტომ რომ მინდა რომ ყველა მაყურებელი, ყველა მსმენელი იყოს კმაყოფილი და რა მაინტერესებს ფერები, რა ფერები დომინირებს ღორის წელში. იცით რა, რაი პრაქტიკული რო იყოს ჩვენი გადაცემა დღეს, მე გავაკეთებ ესეთ რაღაცას, რომ აიღონ ყველამ გარკვეული თილისმა, რაც ხელში მოხვდება და ჩვენ გადაცემის ეს თქვა მეშვეობით გავუკეთებთ აქედან გარკვეულ ფორმულირებას და ის კონკრეტული მისთვის იქნება შემდეგ წელს თილისმა. რასაც იპოვე ის პირველ ადგილზე, ხურდა იქნება ეს თუ რაღაც, ჩაიდებ შანტაჟში და დავეხმარებით ამ კუთხით, რომ შეიძლება მაქსიმალურად პრაქტიკულად მივუდგეთ აი ამ კუთხეს. მანქანაში ვინ ზის? მანქანაში იპოვიან ხურდას, ხო, 10-23 და რა გავაკეთოთ ახლა? ავიღოთ ხელში? ვიწყებთ. ვიღებთ რაღაცა, რაც შეგხვდება, უცებ ხელში, ვიდებთ მარცხენა ხელს და ვდებთ ამაში ხელის გულზე და ვადებთ მეორე ხელს ზემოდან. ანუ მანქანები უნდა გააჩერონ, იმიტომ რომ მანქანა უნდა ცოტა ხანი გაუჭირდებათ. შენ ვინც მე შეხედავს ამას, მეც აუსრულდება, ხო? და ჩაიფიქრონ სურვილი, რომელიც ამ შემთხვევაში მათ ექნებათ და თქვენგან, როგორ წარმატებული ადამიანისგან იყოს უსურვეთ და მათ აუხდებათ ეს სურვილი. სხვას უსურვო? რა თქმა უნდა, ვინც ეხა ჩვენ გვისმენს. და ჩვენ თავზე არ ვისურვო? არა, მათ უსურვოთ ეხლა ჩვენ, რომ აი ეს, რაც მათ ხელში უჭირავთ, ეხა იყოს მათთვის წარმატების, ბედნიერების, ჯანმრთელობის, გზების გახსნის, პარტნიორებისა და ფინანსური კუთხით. და მთელი 2019 წელი და ყოველი დღე და ყოველი წამი იყოს ერთმანეთზე უკეთეს და ბედნიერების მომტანი. აი ამ თილისმამ, რომელიც მათ უდევთ მარცხენა ხელში, მოუტანოს და აუსრულოს ის სურვილი, რაც მათ აქვთ დღეიდან და უკუნისამდე ამ 2019 წლის მანძილზე. ხა თქვენ უსურვეთ? მოკლედ, ჩემო ძვირფასო მსმენელო, მაყურებელო, Facebook მაყურებელო, მე მინდა თქვენ გისურვოთ პირველ რიგში ჯამრთელობა, მეორე რიგში ჯამრთელი აზროვნება, დამიჯერეთ. ნაკლებად დამიჯერებენ საშუალო ასაკის და ახალგაზრდები, მაგრამ მაინც ვიტყვი, დარწმუნებული ვარ 1000%-ით, რომ თქვენ ცხოვრებაში დადგება ის დრო, ის ჟამი, ის ასაკი, რომ ძალიან ბევრ რამეს ინანებთ და რომ არ ინანოთ, გაითვალისწინეთ ერთი რამე: არასოდეს ხვის ჯიბრზე, არასოდეს ხვის ჯინაზე არ გააკეთოთ და არ იყოთ წარმატებულები. როგორც თქვენ იფიქრებთ, რომ ამა და ამ ადამიანის ჯინაზე ვიქნები ბედნიერი, იცოდეთ, რომ ეს ბედნიერება უკან მიდის. ერთი რამე მინდა გითხრათ: ყველაზე მეტად თქვენი თავი აგაშენებთ და თქვენი თავი დაგაზარალებთ. ამიტომ შეიყვარეთ თქვენი თავი და ერთ პატარა რჩევას მოგცემთ ჩემგან. იმდენად უნდა გიყვარდეთ საკუთარი თავი, რომ
ვერცერთმა ადამიანმა, ვერცერთმა გაალანძვამ, დაცინვამ, თქვენ ვერ უნდა შეგაწუხოთ. ამიტომ ყველა აი წარმოიდგინეთ ერთი წუთით, მე ჩემ თავს მივხედე, ჩემ თავზე ვიზრუნე, ჩემ თავზე ვიამაგე, თქვენ თქვენ თავზე. აი ესე სათითაოდ რომ ჩვენ ყველამ ჩვენს თავს მივხედოთ, მოუაროთ, ვიფიქროთ ჩვენ, ჩვენ ცოდვებზე, ჩვენს გაფუჭებულ საქმეზე, ჩვენს გაკეთებულ საქმეზე, აღარ ვერჩით მერე მეორეს. დღეს მთელი საქართველო გადასულია იმაზე, რა გააკეთა იმან, ის ცუდია, შენ როგორი ხარ, იმან ეს გააფუჭა, შენ რა გააფუჭე. თუ ჩვენ დავინტერესდებით, თუ რას ფიქრობთ ჩვენ ჩვენს თავზე, აუცილებლად მივახწევთ ყველაფერს და ვიქნებით ბედნიერები. და მე მინდა გისურვოთ, არაერთ გადაცემას გავაკეთებთ კიდე, მე ვეცდები რომ საახალწოდ, კონკრეტულად საახალწოდ, მე აღარ მექნება ამდენი ასეთი დატვირთული ეთერი, უბრალოდ პირდაპირი რეცეპტებით მოვალ და მოგიყვებით, არა მარტო მე, არამედ ჩემი სტუმარი. გვიყურეთ Facebook-ზე, რადიო იმედის ოფიციალურ გვერდზე, ნახეთ ეს გადაცემა, მოგწერეთ, ჩვენ ყველანაირად ვეცდებით, რომ გაგცეთ პასუხი და გამოიწერეთ ეს გვერდით და ბატონი ანზორი მაქსიმალურად ეცდება, რომ ეს თქვენი ყველა კითხვა მეტნაკლებად ცოტა უხერხულია ასეთი თხოვნა, მაგრამ შეძლებს და გვარად გაგცემთ პასუხს. ძალიან დიდი მადლობა დღევანდელი ეთერისთვის, აქტიურობისთვის. მე გისურვებთ ყველას ბედნიერებას, ყველას წარმატებას, სიყვარულს, და მე ვარ დარწმუნებული, ოღონდ მართლა დარწმუნებული ვარ, ჩემი ეს ხმა, როგორც თქვენ გესმით, აი ესე მოდის ის ფლუიდები, რასაც მე ეხლა გისურვებ თქვენ, იმას ვუსურვებ საკუთარ თავსაც და ძალიან მიყვარხართ მომავალ შეხვედრამდე. ეს არის გია ჯაჯანიძის გადაცემა 17-17 პარასკევს და ყოველთვის იყავით ჩემთან ერთად. გადაცემა შეიცავს კომერციულ ინფორმაციას. ჩემი რეცეპტი ასეთია: ვიღებთ 200 გრამ ღიმილს, 100 გრამ ბედნიერებას, გემოვნებით ვამატებთ იმ ინგრედიენტს, რომელიც მხალად მე ვიცი. ყოველ პარასკევს 17 საათსა და 17 წუთზე გია ჯაჯანიძე, რადიო იმედზე. გადაცემათა ციკლის ოქროს 17 გენერალური სპონსორია ღვინის მაღაზია რეზერვი. ღვინის მაღაზია რეზერვი. ჭეშმარიტი ღვინის მარაგი.